2022 წლის 24 თებერვლიდან 9 სექტემბრის ჩათვლით საქართველოში ბინადრობის უფლების მინიჭების მოთხოვნით რუსეთის მოქალაქეების მიერ 2283 განცხადება შევიდა, საიდანაც 2009 დაკმაყოფილდა 708-ს უარი ეთქვა, ხოლო 89 განცხადება განხილვაშია. იუსტიციის სამინისტროს ინფორმაციით საქართველოში მუდმივი ცხოვრების ნებართვა რუსეთის 952-მა მოქალაქემ, მოკლევადიანი ბინადრობის უფლება 714-მა პირმა, ხოლო ოჯახის გაერთიანების მიზნით ბინადრობის უფლება 295-მა ადამიანმა ითხოვა. 2017 წლის 1 იანვრიდან 2022 წლის 9 სექტემბრის ჩათვლით რუსეთის ფედერაციის 13.624-მა მოქალაქემ საქართველოში ბინადრობის უფლება მოითხოვა, საიდანაც 11.266-ის განცხადება დაკმაყოფილდა, 1.229 პირს კი უარი ეთქვა.